Падре Патаркацишвили, მკვლელობის მომზადების საქმე დასკვნით ეტაპზე აბრალდების შემდეგ მოწმეების დაკითხვა დაცვის მხარემაც დაასრულა. დღევანდელ პროცესზე ბოლო მოწმე დაიკითხა, საუბარია დამოუკიდებელ ექსპერტზე, რომელმაც მთავარი მტკიცებულება აუდიო ჩამწერი შეისწავლა. მარიამ ქართველიშვილი გაგაცნობთ მეტ ინფორმაციას. Тамта, როგორც შეიძლება აღნიშნე, ბადრი პატრაკაციშვილის მკვლელობის მომზადების ხმაურიანი საქმე არის დასკვნით ეტაპზე, დღევანდელი მოწმის გამოკითხვით დაცვის მხარემ ამოწურა საკუთარი მოწმეთა სია, რაც იმას ნიშნავს, რომ საზოგადოება სულ რამდენიმე პროცესის შემდეგ მოისმენს ამ საქმეზე ხმაურიან განაჩენს. Რაც შეეხება დღევანდელ მოწმეს, დაცვის მხარის მოწმე არის დამოუკიდებელი ექსპერტი გიორგი დეკანოზიშვილი, რომელსაც კუდის ყოფილი მაღალჩინოსნების უფლებადამცველებმა დაუკვეთეს კონკრეტული ექსპერტიზის ჩატარება და ამ ექსპერტის განცხადებით აუდიო ჩამწერი, რომელზეც ინახება სკანდალური აუდიო ჩანაწერი კუდის ყოფილი მაღალჩინოსნების, რაც ისინი გეგმავენ ბადრი პატარკაციშვილის ლიკვიდაციის გეგმას, ექსპერტის განცხადებით ეს ჩამწერი გამომძიებლებმა კანონის დარღვევით დალუქეს და ის არ გამორიცხავს, რომ შესაძლოა ხელოვნური მანიპულაციები ჩაეტარებინათ ამ აუდიო ჩამწერზე. Სახელმწიფო ბრალდებისთვის ექსპერტის ეს ჩვენება არის არასერიოზული და ბრალმდებლები აცხადებენ, რომ ეს საქმე არის გამყარებული პირდაპირი მტკიცებულებებით, მთავარ მტკიცებულებასთან ერთად. შესაბამისად, საქმის პროკურორები ფიქრობენ, რომ საქმეზე უტყუარად დადასტურდება ბრალეულობა და გამოცხადდება გამამტყუნებელი განაჩენი. ბუნებრივია, რადიკალურად განსხვავებულია დაცვის მხარის პოზიცია. კუდის ყოფილი მაღალჩინოსნების ბრალდებულების უფლებადამცველები აცხადებენ, რომ სახელმწიფო ბრალდებას საქმეში არც ერთი პირდაპირი მტკიცებულება არ გააჩნია. Алукули იყო გახსნილი ხელმეორედ, ანუ გახსნილი იყო და მეორე ხელმეორედ იყო დალუკული. Უბრალოდ ამ შემთხვევაში მე კიდე ერთი ეჭვი მეღარება იმის, რაღაში დაჭირდათ, შეედგინათ ოქმი, რომ გახსნეს, დაათვალიათ ხელმეორედ შეკვრეს, რომ აღარ ეთამაშათ ესე, რაში დაჭირდათ, არ ვიცი. Და იყო ზემოქმედება მოახდინეს მტკიცებულებს. კი, კი, არა, განახსნილი იყო ეს და ხელმეორედ იყო დალუკული დასკოჩილი, რაც ეწინააღმდეგება უბრალოდ კრიმინალისტიკის მოსწავლეც კი არ გააკეთეს მაგას. ვერც ერთი მოწმე ვერ იძლევა რაიმე სახის პირდაპირ მტკიცებულებას ამ საქმეზე ბრალდებული პირების მხრიდან რაიმე დანაშაულის მომზადების ნაწილში. ბრალდების მხარემ საჯარო სივრცეში გააუცელა ეგრეთ წოდებული ფარული თათრილი სამსახველი კადრები, რომელსაც დაცვის მხარე თავიდანვე მიიჩნევდა საეჭვო. Магалитат Георги Мерებეშვილის ხმით ხმად მიჩნეული არის ხუთი პირის სხვადასხვა ხმა. ამ მტკიცებულებით ჩემი დაცვის კოშკობი გიორგი მერებაშვილი ცხადვის განმავლობაში იმყოფებოდა თავისუფლებო აკვირდის უზრუნველყოფაში. Ცოტა სასაცილო მსჯელობა, თუმცა რატომღაც სასამართლოს დაცვის მხარე ეს ვერსია შეთავაზა. Ну ეს არანაირ გამომართლებელ გარემოებას არ ეწვის და ყველაზე მთავარი რაც ამ საქმეში გახმართ ის რომ ექსპერტმა დამოუკიდებელმა ექსპერტმა რომელიც დაცვის მხარე მოიყვანა დაადგინა რომ ხმის ჩამწერ მოწყობილებაზე რეალურად არსებობდა მართლა ჩანაწერი, რაც ბრალდების მხარეს გააჩნია მთავარ მტკიცებულებად საქმეზე. დაცვის მხარის მიერ მოყვანილი დამოუკიდებელი ექსპერტები, რომლებიც ცალსახად დაინტერესებული პირები გახლავდა, ესენი არიან ყოფილი შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლები, ორივე მათგანი, მათ მიერ გაცხადებული ჩვენებები, ექსპერტიზის დასკვნები ჩვენთვისაც წარმოადგენს, რა თქმა უნდა, მტკიცებულებას და მიგვაჩნია, რომ ამ საქმეზე დადგება ერთადერთი გამამტყუნებელი განაჩენი. Бизнесмен Бадри Патаркацишвилис მკვლელობის მომზადების საქმეში პასუხისგებაში არიან მიცემული კონსტიტუციური უსაფრთხოების დეპარტამენტის ყოფილი მაღალჩინოსნები რევა შეუკაშვილი, მათ შორის გიორგი დგებუაძე, ლევან ქარდავა, მათ საგამოძიებო უწყება სამსახურეობრივი უფლებამოსილების ბოროტად გამოყენებას და დამამძიმებელ გარემოებაში ჩადენილ განზრახ მკვლელობის მომზადებას ედავება.